ორი ბეკი მოატარე. ბალახე თავისი პავაროტნიკები და ერთი ამბები ჩეჩი. ორი ბეკი დატარებს შე. გაასწორე ცოტა ვიაუ. გაასწორე. გასაკეთე ბიჭო. აი ჩემი დედა. რა გააკეთე ჩემი დედა შევეც ბიჭო. ტორმუს რა გამრიე შეჩემო. რა აგრიე ტორმუს როგორ არ დააჭირე ჩემი დედა შევეც. დავით რა გააკეთე. Ау, гадао, бичо. Цан дидам. Цан да, ау, ай, ау. Дамоипани.